ახალი მთავარი პროკურორის ვინაობას პრემიერმინისტრი უახლოეს დღეებში დაასახელებს. ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ ამ საკითხზე კონსულტაციები მთავრობის წევრებთანაც აქვს. მისივე თქმით, არ იგეგმება ცვლილებები მთავრობაში. საქართველოს პრემიერმინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ჟურნალისტებთან შეხვედრისას სხვადასხვა უწყების საბიუჯეტო ხარჯებზეც ისაუბრა. ჟურნალისტის კითხვაზე როგორია მისი შეფასება, როცა უწყებები ძვირადღირებულ მანქანებს, კომპიუტერებს, ტელეფონებს ბიუჯეტის თანხებით ყიდულობენ, ღარიბაშვილმა უპასუხა, რომ უახლოეს მომავალში შესყიდვების სტანდარტები შეიცვლება. სამწუხაროდ, უნდა ვაღიაროთ, რომ ეს იყო ის მანკიერი ტრადიცია, რომელიც გრძელდებოდა წლების განმავლობაში, რომელიც დამკვიდრებული იყო წინახელისუფლების დროს, არავითარ სტანდარტები არ არსებობდა. მათ ყველანაირი სტანდარტი მოარღვიეს, მოშალეს და ხდებოდა ძვირადღირებული მანქანების შეძენა არამხოლოდ მაღალი თანამდებობის პირობებით, არამედ ჩვეულებრივი საშუალო რგოლის და დაბალი რგოლის თანამშრომლობისთვის. საბოლოო ჯამში არის ის, რომ ჩვენ გვექნება ძალიან მალე, რამდენიმე დღეში გვექნება ახალი სტანდარტები, რომელსაც საქართველოს მთავრობა დაამტკიცებს და ყველა იქნება ვალდებული და იძულებული დაემორჩილოს ამ ახალ სტანდარტებს. ძვირადღირებული მანქანების შეძენაზე კომენტარები მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მინისტრებმაც გააკეთეს. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებით, უწყებამ ავტომობილები მხოლოდ სპეცსამსახურებისთვის შეიძინა. თუ იქნა შესყიდული სპეცსამსახურისთვის განკუთვნილი მანქანები, ბრონირებული მანქანები, რომლებიც ხმარდება გაკვირულ ოპერაციებს, რაღაც ეს გასაკუთრებით რაღაც მანქანები ეყიდა პიროვნებებისთვის, ასეთი რამე არ არის. ძველი მანქანები იყოს, ძველი მანქანები ერთად სადაც მოხვედებდა. დღეს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მინისტრთა კაბინეტის წევრებმა განაცხადეს, რომ კრიტერიუმებზე მსჯელობა, რომლებითაც ავტომანქანების შესყიდვა მოხდება, დასრულებულია. მთავრობის წევრები ახალ რეგულაციებს მომავალ კვირას განიხილავენ.